Israelში მყოფ საქართველოს მოქალაქეებთან აქტიურ კომუნიკაციაში საგარეო საქმეთა სამინისტრო მიმდინარეობს სამკურნალო წასული მოზარდების დახმარებას და მათი სხვა კლინიკებში გადაყვანას. განცხადება აღნიშნულთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა. როდესაც სპეცრეისებზე ვსაუბრობთ, სპეცრეისების საჭიროება დგება იმ შემთხვევაში, თუ ორ ქვეყანას შორის ფრენები არ არის. ჩვენ ყოველდღიურად თითქმის გვაქვს 4-5 ფრენა, რომელსაც ასრულებს სხვადასხვა ავიაკომპანია და მინდა აღვნიშნო, რომ დაახლოებით 3000-მდე ადამიანმა, ასე ვთქვათ, ისარგებლა ამ ფრენებით, რომლებიც ისრაელიდან ჩამოვიდნენ საქართველოში. ჩვენთვის თითოეული მოქალაქის, ასე ვთქვათ, უსაფრთხოება არის განსაკუთრებული მნიშვნელობის მატარებელი. მესმის შეიძლება ერთდროულად ყველასთვის ხელმისაწვდომი არ იყოს, ვთქვათ, ერთ კონკრეტულ ფრენაზე შესაძლებლობა ბილეთის შეძენის, მაგრამ არის ფრენები და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენს მოქალაქეებსა და ავიაკომპანიას შორის ბარიერები არ იყოს და მოქალაქეებმა შეუფერხებლად შეიძინონ ბილეთები.